მოგესალმებით, მეგობრებო. Объективы ყოფებით, კაი, როცა არის მიმართულება, ამისი არის ხო, ეგრეთ წოდებული პრინციპში მიმართულებები, ვადვენებთ თვალს, კაია, მიხარია რეკომენდაციების დონეზე, აი, ეგრეთ წოდებული, ხო? Скинги, раз отсюда хищемоцы, мои места стало до вас строить. Мы перекатывались, если соуцелебели, раз адамиани, кайо, мы уцелим строиться, плечущие яма, суки, и туалет синер, за арис, и нас отдал звезду, или митура, мы сейчас тоеба. Миру, мы сейчас слово, кишек, и хуза, мы тоеба, кишек, и хуза, мы тоеба, и стало мало. У меня как ты сидишь, угол саджиро. Мимартули баш, пули проблемы, стоят там у вардеба, когда вот руки металла пастига за пресс-системой МЗ. Канацилеба, айкуа куке, кухни секторы, ама суба шоу риорм за натхенем или ама суба шоу гвекенеба. Чучили сарецки, да плюс и стационар чучили сарецки, а сачиров, сори, сацалки замуган, айт сацас, таджирдеба и симитора, урм за натхенем или сейчас вами сад гаатаре симраудину бас, и сарец болу цертели, да, ама суба кэш. Я тут более панури мили, свинтили рыбарговец, где баху. Торис ром, я говорю, а я арис, если сарис панури мили, хо, на меня даст мне уши, говорит, харис, если сарис, если сарис, сад панури мили, свинтили рыбаху, вагу дебет, хо. И септики роса, а если вагу дебет, а им цветили да ник, харис, уки шесла, хо, гана и тралеба, митили рыба, а усили были митура карку, агуа, септики, септику ризона, если сарис боло бункеры, хо, шуа, Им гребе, шува, упросурати, аких не бауки, аэрация, шува, шида, их не бауки, гам сули, арис да эрте були, кида на лугица, аму сули, хо, а мы то маскви, а мас панури милис. Митили рыба, ро, арми игут сули, сули царти лепши, а мы то маски, кида на аму сули, хо, пизи гарис, роба, кему тагар да эцена, им сун суке, кему чем веранайят, а вигар агу кол. Пустивши дааку, ди тамазда, мель сет хура дреба, ше я моц мет, имитори сист квемия. Армох теба, эгэ цуде були, гидрозаторы би, смогли жуда, трапевши армии гэпт сунс. Фаби, განლაგება სადაც გვექნება ესეთ ეს ზონა ანუ ქვავე მიღებულია კოლექტორები ქვემოთ კოლექტორული სისტემა გვექნება საბაზანოში ხაშოვათი ქას გვექნება ერთ სალი კონტური შეზღუდვა ეგრეთ წოდებული უკუსვის იატაკის გათბობა იატაკის გათბობა ყოველ სარის აქტუალური ნომები ვიანი Газифицируем, чтобы сули, как чего угодно, брат, помню, там осталось сходить, усадка номер пивели ярис, клапаны автоматиуры, да детекторы, их нема, из момиджного, когда секретарь из кухни. Канада си смели бить, а кеданец шею цвеба, хо? Дека. А когда мы начали с руба, ну и сам вот дебатас, когда мы уже сам шиян милиш, сам шиян милиш. Тести реба милис, рато у нас выкидут, что я и мили. О, онлайн была пере, а где рато у нас выкидут мили, харистиан. Вот саша какие твои смыс, а без фалти, онлайн, я уже сколько ты сто, мак, терминология бе онлайн, вот это битко. А рапери архтеба, хелит вас урет, там вакзелебит мушаобас. Вакуйдебит, хо, арсад гадате хили ара, да версикнеба. Ай, маги томаца, сам шиян мили, а усилбрат ура гаму икнеба. Сам шиян милиш, кибатуно, кайо. Шему дюарт нелюна, шигмит, ес арис кухни сектори, айзу сатез момиджинаве кедели. Сада сикнеба, окей, с разгавом марте, ме, ану, стационна ули чучи сарецк, да убрали чучи сарецк. Ки, умеса чирдеба, ерти урмзаатиян, да ганатилеба, укет квес, урмзаатиян, урицали, ак чирдеба. Цивит схели, сейчас обамисат. Так, секторы. Радиаторы. Укве, шерчеули, рогу скоют, и чем и савар. И мартулевши. Часахи радиаторы, я масу захибека, часахи. Часахи, у него смолапели, картулевши, и митору, у него часахи. И сру, и мит мивигут сиямулеба, дабан температура зе. А на собаке сейчас есть гаумарты, хо, да, у нас есть гачуны, в принципе, что царь, если это мимо твой любовь. Худеба? Хо, рано я отцу отцар мой, холод, хасаку ты была тара, секцию радиатора вообще, да, рапаны дуревши, испаны дуревши, я рогам угиво. И говорит, что ты был диагоналур, да, это вам, аграм, да, это вам, и клима, а если ты сахит, зему так, кому ты, мара, функционал, и клима, диагоналзе. А кто изоляции, я решу, не рад, если сгатвали сыны были, да, момцом, с трусамас,
ვაკვირდებით და ვითვალისწინებთ, ვინაიდან ფასადი არის დათმუნებული, უკვე დანაკარგები არის მინიმიზირებული. ეს არის აუცილებელი გათბობის სისტემები. ჩვენ შემთხვევებში უკვე ბევრჯერ მითქვია და ამასაც გავითვალისწინებ, რომ არ არის პანაცეა. ის არის ყოველთვის დაყნობილი უშუალოდ ფართის დანაკარგებზე. აქაც სახურავი ზემოთ სართული გვაქვს, ხო? იქ ზემოთ არაფერი აღარა უკვე არის დათმუნებული ბაზალტის ქვაბამბით და არა სტეკლოვატით ურსით. ესეც გავითვალისწინებთ, ვინაიდან იმ მტვერს მე მიიღებთ აქ საძინებელში და ძალიან შემწუხებელი არის. აქ იქნება ვექტორული, უბრალოდ დეკორატიული რადიატორი სიმაღლეზე. ეხა ორი ძალიან დიდიანი ძვიანი სიამოვნებაა, მაგრამ ამ შემთხვევაში ფართის შესაბამისად ამასაც სპეციფიკურად შევხედავ, ჯერ კიდე გადავხედავ, რომ დაბალ ტემპერატურაზე გვეყოს, ერთისას მე მგონი გავწვდებით. შემოდივარ შეგვითა სექტორში, აქ იქნება გაერთიანებული ეგეცოდებული სტუდიო, სტუდიო ვარიანტი, შემოსასვლელი კარები, რადიატორი, რადიატორის დაერთებები, აი შემთხვევებიც უნდა გავითვალისწინოთ ხოლმე, ვინაიდან უკვე სიმაღლე, ხო, ვაკვირდებით, ხო, ეს მილი კორექტირებას გავუკეთებთ, აი წევს ზემოთ, ვინაიდან სტანდარტი გერმანული არის 25 სანტიმეტრი, მაგრამ დამჯერდით რა, ამ ნორმებს პრინციპში რომ გავყვეთ, თარმინდორულად პრაქტიკა მაჩვენებს, რომ 15-დან 18 სანტიმეტრი არის იდეალური, სადაც მუშაობს კონვექცია. კონვექციის მაჩვენებელი რადიატორისთვის ეს არის აუცილებელი. ამ სექტორში ერთი რადიატორი, ორი რადიატორი ჯამურში, რომელიც მუშაობს. აქ არ გვიქნება კარები, ეს არ იქნება გამიჯნული, ამიტომ არის მთლიანი სივრცე და მესამე რადიატორი მშვენიერი, ანუ 1, 2 და მესამე თვული დანადგარი. მეორე სართული განლაგება მომწონს, ბექა მშვენიერი რაღაცა მიმართულება გვაქვს. ზღვედი არა, ეს გამოვიდა უკვე ნამდვილად სტუდიო. მეორე სართული შეკითხვის ქვეშაა, მაგრამ მე პრინციპში როგორც ყოველთვის სურჩევ ადამიანს, რომ ეს რომც იქნება გახსნილი, არ დაგჭირდება საერთო ვენტილირება, ვინაიდან კონექციის მაჩვენებელი როგორც უკვე გავმარტე ადის ზემოთ, ამიტომ ჯანსაღი გარემო რომ მივიღოთ კიდევჯერ, ჯანსაღი გარემო იქ ჭირდება საძინებელში მითუმეტეს, აი ეს ფანჯის გადმოკიდება ყოველთვის არ არის აქტუალური, ამიტომ მინი რეკუპირატორი, რომელიც აი საერთო პრობლემას მოხსნის, აი ამას გაანეიტანოს მთლიან მოცულობას, წაიღებს იქ და თქვენ გარეშე იმუშავებს ის, რომ ფარში ყოველთვის გექნება ჯანსაღი გარემო. გადამეტებული ცეოს გარეშე, ტერიანობის გარეშე და ის უთქეთ ჯანმრთელად, ღრმად, მითუმეტეს საქართველოში ვართ და არა ჩერნობილში, ბერთო მაპატი. შედივარ საშხაპე ზონაში, სადაც ჩვენ პატივცემულ დამკვეთს, ხო, აი ესეთი უკვე დაებადა ეჭვი, ესეც უნდა ვაჩვენო ბექა. მეგონი არის სადა ის სამნიკი რეზინა, საწავ იღეთ, აი ოდნა რეზინის აი ესეთ პრინციპში ფაქტიურმა სახემ, აი სინახლე ზონა ვაჩვენო, ხო, აი მოჭეჭყილე, მოღუნული, მოკაკული, რანაირად თქვა ქართულად, არ ვიცი, სამი დასახელება აქვს, მეგონი მოღრენცილი, მეგონი უფრო კაი იქნება მოღრენცილი. აი ესეთი სახე პრინციპში ადამიანმა თვითონაც გაუკვიდა და მეგობრებს შეეგეთხენ, აგეთ რანაირად მოგვიდა ეს მიმართულება ის, რომ მაინც და მაინც იმ სექტორში შეეხო, იქ სადაც იყო ეს რეზინა დაზიანებული. ამის ყოველს მაქვს მე ყოველთვის მზად ამ შეკითხვაზე ყოველთვის პასუხი. აი ეს ჩუიკა ყოველს მუშაობს, იმიტომ როცა რაღაცა გულის გიფხანს, იქ როცა ამასობაში კიდე არ ხარ დარწმუნებულები, აღარ უნდა იფიქროთ. ხო, ეჯერ და სამუდამოდ და ერთ შესაძლოა მოს აღმოიჩინა თავი იქ. ხო, აი მის ზღვარზე როგორც აქ აღვი გაკეთებული, ეგეცოდებული სიაშკა, მას სიაშკა დავარქვით, უკვე აღარ უნდა ვიფიქროთ, იმიტომ რომ ერთი დაზიანება და ამ შემთხვევაში უკვე კარგად გვახსოვს, ხო, უკვე იქ პოსტერზე რომ ამოდის ხოლმე, ვაიქვა გვიშველეთ, გაასხა, სადაპარებს, ამას ვეღარ ნახავთ, იმიტომ რომ სიღრმისეულად ამის ამონგრეულად ხა თქვენ წარმოიდგინეთ, როცა გაქვთ უკვე გაკეთებული ყველაფერი, დამთავრებული, აქ გვაქვს ინსტალაცია, უნიტაზის ინსტალაცია, რაც მეკითხებიან ბოლოზაბოლოს დაიმახსოვროთ, ეს არის უნიტაზი, ჩასაშენებელი უნიტაზი არა, ამას ქვია უნიტაზის ინსტალაცია. ეს არის აი აქ უკვე ჩავთვალე და ეს აი ზუსტად უკანა სექტორში იქნებოდა იქ, რანაირად იქნებოდა ხა წარმოიდგინეთ, ხო, აი ეს მთლიანად მონგრევა გაკეთებულ გარემონტებულში. იქ გვექნება, აღარ ვიძახეთ ახლა რა არის, შენ გაინტერესებს უკვე რა იქნება. ჰიგიენურში, ამასაც გიჩვენოთ ხოლმე, ერთი მიქსი ცხელწყლის მომზადებაა უკვე საქვაბიდან და აღარ გვექნება ეს ეგრეთ წოდებული შემრევი, ვინაიდან ეს გვექნება ერთი ყურმილი. გაზაებული წყალი სანატურად უკვე წამოვაა და აღარ გვექნება ეს სიმახინჯე, ჯერ ესეთი უფრო დიდი ხარჯი, ამიტომ ამ შემრევში კიდე ფული უნდა გადავიხადოთ სპეციალური. ეხა ისეთ უკას არ დავაყენებთ, ხო, როგორც იქნება საშხაპეში მიუღებელი არის და თვითონ ჰიგიენური ზუსტად ის ყურმილის დუში ძალიან ძვირიანი სიამოვნებაა, მითუმეტეს კროხეს თუ აღიოთ, ამასობაში ამ შემთხვევაში გვაქვს ერთსალი ყურმილი ხელთან ახლოს, ამასაც მეკითხები, ანუ იყოს იმ სექტორთან ახლოს მარჯვენა ხელე. ეხა ამ შემთხვევაში შეიძლება კიდე ადამიანი მოერგოს, თუცაცია არ მარცხენა მხარეს, ამ მარჯვენა მხარეს.
ეს სექტორის ამოვა, ამოვარდება, ვინაიდან ამის დატოვებას არის მინიმუმი უღებელი, ვინაიდან გვაქვს იმის შესანიშნავი საშუალება, რომ გავაკეთოთ რეალ ატაკის გათბობა, აი ეხა შევალავთ, ეს არის საშხაპი ზონა, მით უმეტეს არის მთლიან ხო ვექტორზე საშხაპი ზონა იქნება გამიჯნული, დიზაინში ჯდება ასე, დიზაინური თვალსაზრისით ყოველთვის უნდა გავითვალისწინოთ, ამიტომ დიზაინში ჩარჯდა კი ბატონო, რატომაც არა, სისქე ერთადერთი კედელზე მეყოლს მომწონს და აქაც კარგია რომ პატვიცემა ბექამ გაითვალისწინა პრინციპში, უნდა ჩარჯდეს აი ნულში, არ მიყვარს არასოდეს არ უნდა იცოდეს, რომ იქით რაღაცა ფრაგმენტი დატოვოთ, ვინაიდან ჯობია ბევრი წყალი ჩადიოდეს და არა კედელს ეჯახებოდეს, უბრალოდ კედელს დაეჯახებოდა ჩავა ეგრევე ქვემოთ. აღარ ვიზახი ხო დაკეტები ზატორიანი უნდა ქონდეს, ტრაპირო სუნები არ მიიღო და ზუსტად ის უკვე ის გეზიმედის იქ წეღარას გამარტე მე ფანური მილის მიწლიერების გარეშე. ზუსტად მე მოხდება ამ ეგეცოდებული გიდროზატორები, ესაა ამას მეკითხებიან, რა არის გიდროზატორი, ეს არის სადაც წყალი უნდა იყოს დაგუბებული, რომ არ მივიღოთ სუნი მით უმეტეს ხელსაბანის ქვემოთ, სადაც აი ზუსტად აი ეს ეგეცოდებული ხო მუცელი ამას ქვია გიდროზატვორე. აპატიეთ ხანახან ამ რუსულ ტერმინოლოგიასაც მეცრიში ჟღერს გიდროზატორი და მაგეტომას გიდროდამკეტი არა ახ ქართული სიტყვა ასეთი. ხო, ესეც უნდა აიყაროს, იმიტომ რომ გიდროიზოლაცია, ჰიდროიზოლაცია საშხაპე ზონაში აუცილებელია, მით უმეტეს კუთხოვანებით, ელასტიური კუთხოვანი, ორმაგი არმირებით, ბადე, ესეც მათ მენაჩვენები, საკუთარ ფარშის ასე ვაკეთებ, მარტო რომ ქადაგე, მარტო მასე არა. იმას ასაც ქადაგე, მე ჩემ საკუთარ ფარშის ისე ვაკეთებ ზუსტად. ეს ვიდეოს მქონდა, ეს კანალიზაციის იქ გვექნება, აღარ ვიძახეთ ახლა რა არის, შენ გაინტერესებს უკვე რა იქნება. ჰიგიენურში, ამასაც გიჩვენოთ ხოლმე, ერთი მიქსი ცხელწყლის მომზადებაა უკვე საქვაბიდან და აღარ გვექნება ეს ეგრეთ წოდებული შემრევი, ვინაიდან გვექნება ერთი ყურმილი. გაზაებული წყალი სანატურად უკვე წამოვა და აღარ გვექნება ეს სიმახინჯე, ჯერ ესეთი უფრო დიდი ხარჯი, ამიტომ ამ შემრევში კიდე ფული უნდა გადავიხადოთ სპეციალური. ეხა ისეთ უკას არ დავაყენებთ ხო, როგორც იქნება საშხაპში მიუღებელი არის და თვითონ ჰიგიენური ზუსტად ის ყურმილის დუში ძალიან ძვირიანი სიამოვნებაა, მით უმეტეს როხეს თუ აღიოთ, ამასობა ამ შემთხვევაში გვაქვს ერთი ცალი ყურმილი ხელთან ახლოს, ამასაც მეკითხებიან, რომ იყოს იმ სექტორთან ახლოს მარჯვენა ხელე. ეხლა ამ შემთხვევაში შეიძლება კიდე ადამიანი მოერგოს თუცაცია, არ მარცხენა მხარეს, არ მარჯვენა მხარეს. ეს სექტორის ამოვა, ამოვარდება, ვინაიდან ამის დატოვებას არის მინიმუმი უღებელი, ვინაიდან გვაქვს იმის შესანიშნავი საშუალება, რომ გავაკეთოთ რეალ ატაკის გათბობა, აი ეს კანალიზაციის მილები შეიცვლება, ანუ ვექტორული უკვე მიმართულება გვექნება იქით, პრესისტემზე ყველაფერი დაბურვებები. და რა თქმა უნდა, კი ბატონო, აგე უკვე ჩავიმახსოვრე და გვაქვს კაი ინფორმაცია ის პრინციპში, რომ საგანგაშო ტრაპი, რომელიც არასოდეს არ ჩანს, მაგრამ ის გვაქვს. ესეთი მიმართულებით იმედია, რომ დასრულებულ სახეცას ვიხილავთ ახლა მომავალში.